გაგვისწორდებოდა. ოპა, მაჩუქე, ყვავილები რატო აქ? ტლეობა არ მითხრა მით. მოვალო. ოპა რა გის. ჭირიმე. მაჩუქე. შენ შეყვარებული ხარ? ვისთან მიაქვს? ლიზასთან მიმაქვს. ლიზა? ვინ ლიზასთან? აი ადრე რო წერილი გამატანე. მოეწონა? მოტევი ერთი ყველაფერი. აი იმ ბიჭმა გამატანა, იმ მანქანაში რო ძის. ადრეც გამატანა. ბიჭო, გაუმარჯოს ჩემი ძმა. გაუმარჯოს. მე ზაკა ვარ კერვალიშვილი. შენი სახელი? გუკა ძმო. აუ, კაროჩე პირდაპირ გკითხავ რა. აი აგერ რო ბიჭს ყვავილები გაატანე გოგოსთან. ეგ გოგო იმენა ჩემი ოჯახია. და შენ ვაფშე რატო არ გიცნობ ჩემო ძმაო? აქეთ რატო არ გიცნობ ჩემი ძმა? ეგ გოგო ჩემი ყოფილი მეუღლეა ბიჭო. ხო და ვიცნობდეთ ერთმანეთს, ეგრე შეიძლება-ტო?